Rogor siedzi, Lies. Me khanda khanchem tu sim zadeb sachmels. Me marta yogashi ki arvan zlier. Asave me individualur gakvetileps vatareb. Tu ginda ert supasot chagitareb. Nu shenautsule blatunda bavarjisho. Modi, gamajoba. Me mekonda rom shen ar mokhmidati. Magram samtsukharat me momenti. Es vinari shen utsrotsi zmaris. Umtsrotsi zma? Ara, chven sheqvarebulebi vart. ეხლა დაიწყება. ჰეი, მე ეხლა დავბრუნდები. მეკობრებო, მარჯი შეიწყება. შენ არ გინდა რომ დაშდე შენ სნოხზე? გაკვეთილი იწყება. დროზე დაწექი შენ სნოხზე. ვიწყებთ ვარჯიშს. მარტივი ვარჯიში დავიწყოთ. ეხლა დავწვეთ ნოხზე. ეხლა ხელები გავათავისუფლოთ, დავამშვიდოთ და ვარსკვლავებს მივწუნდეთ. ყველაზე მთავარია რომ სწორად ისუნთქოთ. ამიტომ ჩაისუნთქეთ ღმად და აწიეთ თეძოები. ნელ-ნელა და დაძაბეთ თქვენი სხეული. მაქსიმალურად ამოისუნთქეთ ეხლა ის დაგროვებული ჰაერი. და ეხლა კი ჩაისუნთქეთ და შეიკავეთ. აი, იქამდე სანამ საერთოდ ვეღარ შეიკავებ ფარს. ეხლა კი გამოუშვით ყველაფერი, რაც გაქვთ სხეულში. მთელი ჰაერი გამოუშვით, რაც კი გაქვთ ზედმეტი. ეხლა კი დავდგეთ, ავწიოთ თეძოები მაქსიმალურად ზემოთ. მოემზადეთ. აი, ჭერამდე აწიოთ, ჭერამდე, სადაც ჭერამდე აწიოთ, მაქსიმალურად დაიკავოთ. დაიკავეთ და ეხლა საჯდომზე ისევ დაეშვით. ეხლა კი ისევ მაღლა. კარგია, ეხლა ქვემოთ, ზემოთ. და ქვემოთ. ჩავწიოთ. ყველა ჩავწიოთ. ეხლა კი ფეხები ერთად და აწიოთ 90 გრადუსით ფეხები ზემოთ და დაიკავეთ ფეხები ასე. მიდი, კარგია. შვენიერი, ეხლა დაიკავეთ ასე. ალბათ გვენიცით. შეიკავეთ. შვენიერია. დაიკავეთ. მაგრები ხართ, მეგობრებო. აბა ასე, ივარჯიშეთ, დაიკავეთ ფეხები, დაიკავეთ. ზედმეტი მოძრაობა მოაცილეთ ახლა. აბა, წადეთ, მეგობრებო. წადეთ, კიდე, დაიკავე. აწიე ფეხები. აწიე. ზემოთ. ახლა ერთმანეთს ჩაკიდეთ ხელები და უფრო მაგრად დაძაბეთ თქვენი სხეული. ზემოთ. აწიეთ მაქსიმალურად. ჭერამდე. ახლა უკან გადაიტანეთ. თავთან მიიტანეთ მუხლები. ახლა კი სუნთქვას დააკვირდით. აუცილებლად უნდა ისუნთქოთ. ისუნთქეთ, მეგობრებო. ისუნთქეთ. ეხლა ჩაისუნთქეთ. ბოლომდე ფირტვები ავსეთ ჰაერით და დაიკავეთ. ეხლა კი აი ბითომ კუხართ და კუს უნდა რომ თავი გამოყოს. აი შემიძლია. უნდა რომ გამოყოს. ვაგრძელებთ მოძრაობას. თქვენ ხართ ვითომ მებრძოლები. ეხლა თითქოს ტუალეტზე ხართ, დამჯდარი. ეხლა ფეხები გაშალეთ, უფრო მაგრად. კარგია, ეხლა ოდნა ვაწიოთ ფეხები. ეხლა ჩავიწიოთ და ვიმოძრავოთ, ვიქანაოთ, იქანავეთ. იქანავე, მე ვიცი რომ შენ იკავებ რაღაცას. აი, თითქოს უკვე აქ არის. აა, ეხლა შენ გაგიმართლა. მაგრამ არ გაგიმართლებს. დიდი მადლობა რომ მოხმედით. დასრულდა ჩვენი ვარჯიში, მეგობრებო. ძალიან კარგი სამუშაო იყო. შანდარებული. დამელოდე. ჰეი, მეგობრებო. აი, ჩვენს ახალ მეგობარს უნდა რომ რამდენიმე სიტყვა გვიხრას ჩვენ. მეჩქარება. დამშვიდი, გვითხარი. აბა, როგორ გზნობ თავს? გამარჯობა, მეგობრებო. მე მეჩქარება. კარგი დაისვენე. Oh!
ის. ვიდეო გახმოვანა შოთა ვლოგერმა.